სამოქალაქო კამპანია ეს შენდეხება ხელისუფლების წინასაარჩევნო დარღვევებზე ობიექტური და თანმიმდევრობითი რეაგირების წერ მოუწოდებს არასამთავრობო და მედია ორგანიზაციების წარმომადგენლები ამბობენ რომ კონტროლის პალატის სასამართლოსა და პროკურატურის ქმედებები პოლიტიკური პარტიების წინააღმდეგ სუბიექტურია პარტიის წარმომადგენელთა და მხარდამჭერთა მიმართ წაყენებული ბრალდებები და გამოყენებული სანქციები დაუსაბუთებელ ფაქტებს ეყრდნობა კამპანიის წევრები ამბობენ რომ მათი მოთხოვნის მიუხედავად საზოგადოებას პლურალისტულ მედიაზე წვდომა უნდა ჰქონდეს ინფორმაციის მიღებისა და გავრცელების გზები კი ყოველ დღე იზღუდება. დღეს სამოქალაქო კამპანიის წარმომადგენლებმა მასთერის პრინციპის შემოღების შესახებ განცხადება წარმოადგინეს, რომელსაც ხელს 13-დან 12 პოლიტიკური პარტია აწერს. აღნიშნული უწყებების მიერ პარტიის წარმომადგენელთა და მხარდამჭერთა წინააღმდეგ გაკეთებული ბრალდებები ხშირ შემთხვევაში იყო არასაკამარისად დასაბუთებული, ხოლო სანქციათა შეფარდების პროცესი იმდენად დაჩქარებულ ტემპებში მიმდინარეობდა, რომ რეალურად ხელი ეშლებოდა დაცვის უფლების ეფექტურ განხორციელებას. ქვეყანაში მასთქერის და მასთოფერის დანერგვასთან დაკავშირებით ხელს მხარს უჭერს 12 კვალიფიციური სუბიექტი და მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა არის დარჩენილი, ვინც არ იზიარებს ჩვენს მოსაზრებას.